გატეხილია თუ წაღებულია ის ჩვენ არ ვიცით დაუკავშირდა და ჩვენ ვერ შევძელით გადაღდა მანამ სანამ სოციალური არ ჩაირიცხება ამ დახმარება არ ჩაირიცხება ხალხი ვერ იყდის ფულს და აი ამიტომ წყალი შეგვიწყდა არადა შენობაში შესვლა შეუძლებელია ისეთი სუნი დგას ფეკალური მასის სუნი ყველა საპირფარეშო არ ირეცხება ოთახში ვერ შეიძლება იმიტომ რომ კარს გააღებს სუნი შემოდის საშინელ მდგომარეობაში იმყოფება სამივე კორპუსი ჩვენ საკრებულოსაც მიმართეთ ადგილობრივ საკრებულოსაც მიმართეთ გამგეობასაც ადგილობრივს მაგრამ არანაირი ყურადღება არ მოგაქციეს დაურეგეთ მე ჩვენ დემნითა სამინისტროში ასე დიდი ხანი ეს გრძელდება ჩვენი წვალება და წამება ამ წყალის მიმართ ელემენტარული რომ საცხოვრებელი სახლია ფართია არ გვაწვიმს და წყალსაც მიწვიშავ ჩვენ შემდგომობას დავაყენებთ რა თქმა უნდა საკრებულოს ხდომაზე რომ ამ ხალხს მოუგვარდეს ეს წყლის პრობლემა ჩვენ არაერთხელ დავაყენეთ ეს შემდგომობა მათ რამდენიმე წელია 20 წელია უკვე ეს პრობლემა აწუხებთ მიუხედავად ამისა მაინც ეს პრობლემა დღემდე არის მოუგვარებელი ხალხი ორი ხეა ეს ხალხი ამ გაუსაძლებელ სიცხეში არასოცავან ბავშვებთან ერთად ჯერ გაუსაძლებელ პირობებში ცხოვრობს და გარდა ამისა არ აქვს წყალი ამ ვინაიდან ეს არის კერძო საკუთრება ამ შემთხვევაში არ მესაკუთრებ უნდა დაუმონტაჟოს მოწყვილები წინააღმდეგ შემთხვევაში სახელმწიფო ვერ გააკეთებს ამ სრუ და ვერ წარმოადგენს კომპანია ინდივიდუალურ მოწყვილებს ვერ დაუყენებს ამას მაგრამ კიდევ ერთი ამ ხალხისთვის რაც არის კარგი და ვისაც ამ პლის რო ჩვენ სამინისტროს გაგზავნილი აქვს სამხარო ექსპედიციის იმაზე მოთხოვნაზე წერილობითი შუამდგომობა აი ექსპერტი როგორც კი შეაფასებს რომ რა ფორმით შეაფასებს ეგ უკვე დამოკიდებულია სამხარეო ექსპერტიზაზე და განსახლებას რაც შეეხება ფაქტურად სამხარეო ექსპერტის დასმის შემდგომ თუ გასაყვანი იქნა ყოველგვარი კონკურსი წესის გარეშე ქალყვან თუ არ იქნა გასაყვანი და ჩვეულებრივი კონკურსი წესი უნდა მიიღოს ქალყვან და სამი ქულა დაემატებს იმ საცხოვრებელ პირობებში ამაზე უკვე სამხარეო ექსპერტის დასმის შემდგომ შეგვიძლია რომ ვილაპარაკოთ.